ბევრის მაძე ბარი ცოტასაც დაკარგავს. იყო და არა იყო რა, იყო ერთი წუწკი და ფულს დახარბებული დედაკაცი. სოფელში ისე არავის რამის არასესხებდა ან ისესხებდა, რომ მერე შარი არ მოედო და ერთი აურზაური არ აეტეხა. მაგრამ მეზობლობა საწაუხო. ერთხელ ამ სოფლის ნაპირას ერთი შორიგზიდან მომავალი სოფდაგარი დაბანაკდა და ხამის გათევა გადაწყვიტა. ჩამოხადა ნავაჭრის საქონელი ჯორ აქლემებს და სოფელში ბიჭი გააგზავნა სანოვაგის საყიდლად. ბიჭმა იარა კარდაკარდა ბოლოს ამ წუწკ დედაკაცს მიადგა. დედაკაცმა უთხრა: კვერცხის მეტი არაფერი მაქვს და თუ გინდა მოკრიდიო. ბიჭმა მოახარშვინა ერთ აბაზად ღირებული 20 ცალი კვერცხი. გამოართვა და წავიდა. ფულის გადახდას მეორე დილას შეჰპირდა. დილას აქეთ ჩამოვილით და მოგცემთო. სოდაგარმა და მისმა მხლებლებმა ივახშმეს ამ ერთი აბაზის კვერცხით და დაიძინეს. მეორე დღე ავდრიანი გათენდა. სოდაგარმა საჩქაროდ დაასაპალნებინა ჯორაქლემები და გზას გაუდგა. კარგა შორი გზა რომ გაიარა, მაშინღა გაახსენდა, რომ კვერცხების საფასურის გადახდა დავიწყებოდა. ბევრიც იდარდა, მაგრამ რაღაც იძავდა. გზიდან უკან ხოვერ დაბრუნდებოდა. ბოლოს ასე გადაწყვიტა: მოდი, ამ ერთ აბას ჩემს ფულში არ გავრევ. ცალკე ვასარგებლებ და რასაც მოიგებს, სულ იმ დედაკაცს მივცემო. ერთი აბაზი ცალკე შეაგდო სარგებელზე და 5 წელიწადში 100 თუმნად აქცია. მეექვსე წელიწად სოდაგარი ისევ გაემგზავრა შორეულ ქვეყანაში სავაჭროდ. როცა ივაჭრა და უკან გამობრუნდა, ღამის გასათევად ისევ ამ სოფლის პირად დაბანაკდა. ჩვეულებრივ ჩამოხადა ბარგი ჯორაქლემებს და მოვალე დედაკაცის სანახავად ისევ ბიჭები გააგზავნა. წადით, მონახეთ და გადაეცით, რომ სოდაგარ სურს შენი ნახვა ძლიერ საჭირო საქმეზე და თუ შეიძლება წამობრძანდითო. ბიჭები წავიდნენ, კითხვა-კითხვით მიაგნეს ამ დედაკაცის სახლს და გადასცეს სოდაგრის დანაბარები. დედაკაცი გაჰყვა და მივიდა სოდაგართან. სოდაგარმა უთხრა: დედილო, მე ამ 5 წლის წინათ აქ ღამე გავათი. მაშინ შენგან ჩემი ბიჭის ხელით ერთი აბაზის კვეცხი ვიყიდე, მაგრამ ისე წავედი, რომ ფულის გადახდა დამავიწყდა. ის აბაზი მას აქეთ შენ სახელზე ვასარგებლე და 10 თუმნად ვაქცი. ახლა ის 100 თუმანი მოგიტანე და მიიღე. დედაკაც აბაზის კვეცხი აღარც კი ახსოვდა. მაგრამ სოდაგარმა ამდენი ფული რომ შეაძლია, უცბად სიხარბემ შეიპყრო და მეტის გამორჩენის მიზნით მადლობის მაგიერ ლანძღვა გინება დაუწყო. შე ასეთ ისეთო 5 წელიწადი შენს ძებნაში გავატარე და ახლა გინდა ასუმნად დაიძვრინო თავი? ვერ მოგართვეს. იმ კვერცხებზე კრუხს დავსვამდი და წიწილებს გამოაჩეკინებდი. წიწილები დაიზრდებოდნენ. მერე კიდევ და კიდევ. ასე დამნაირად ამ 5 წელიწადში მათი მოგება 500 თუმანს მიაღწევდა. ახლა თუ გინდა ნებით მომეციე 500 თუმანი, არადა სასამართლოში გიჩივლებ და სამართლით აგანაზღაურებინებ. სოდაგარი ამას არ მოელოდა. არ ეგონა თუ მადლი მატლად ექცეოდა და გაკვირვებული დარჩა. არა გცხვენია დედი? უთხრა დედაკაც. მე სიკეთე გიყავი და სამაგიეროს ასე მიხდი? რა სიკეთეც მიყავი, იქ გამოჩნდება, უთხრა დედაკაცმა. შეიტანა სასამართლოში საჩივარი და სოდაგარით დააბარებინა. რაღა უნდა ექნა სოდაგარს? ადგა და წავიდა. მოსამართლემ უთხრა: ასე და ესე ყოფილა საქმე. ამ დედაკაცისგან 5 წლის წინ აბაზის კვერცხები წაგიღია და ფული კი არ გადაგიხდია. მათი ღირებულება 5 წელიწადში 500 თუმანს შეადგენს. ახლა ეს დედაკაცი ამ თანხას გიჩივის და უნდა გადაუხადო. დაღუნდა სოდაგარი და მოსამართლეს თხოვა,
ერთი საათის ვადა მომეცი მოსაფიქრებლადო. მოსამართლე დათანხმდა. გამოვიდა სოდაგარი და იხედება აქეთ იქეთ. იქით ვინმე გამოჩნდეს და რჩევა ვკითხო. უცებ ერთი ხნიერი კაცი დაინახა. თაოლივით ფაფუკი წვერი გულზე ეფინა. ხელში არ განიეჭირა და ნელა მოაბიჯებდა. სოდაგარი წინ გადაუდგა და სთხოვა. მამილო, ერთი რამე უნდა გკითხოთ და თუ შეიძლება მომისმინეთ. ბრძანე შვილო, უთხრა კაცმა და ჯოხზე დაეხტნო. სოდაგარმა თავისი გასაჭირი უამბო და სთხოვა. მირჩი, როგორ მოვიქცევ? ეს კვერცხები მოხარშული იყო თუ უმი? კითხა კაცმა. მოხარშული, მიუგო სოდაგარმა. მას შვილო ასე ხქენი, უთხრა კაცმა. წადი იყიდე აბაზის მოხარშული კვერცხები და მოსამართლეს წინ დაულაგე. თან უთხარი, ამ კვერცხებიდან წიწილები გამოაჩეკვინეთ და მე 500 თუმნის მაგიერ 1000 მივცემთქო. მოხუცი კაცის რჩევა სოდაგარს ჯგუაში დაუჯდა. მართლაც იყიდა ერთი აბაზის მოხარშული კვერცხები. დააწყო თეფშზე და დაუდგა წინ მოსამართლეს. ეს კვერცხები რისთვის მოიტანე? კითხა მოსამართლემ. სოდაგარმა დაბლად დაუკრა თავი და მოახსენა. ბატონო მოსამართლე, ამ კვერცხებიდან წიწილები გამოაჩეკინეთ და ჩემს მოვალეს 500 თუმნის მაგივრად 1000 თუმას გადაუხდი. მოსახარშია თუ მოხარშული? კითხა მოსამართლემ. მოხარშულია ბატონო ჩემო, მიუგო სოდაგარმა. მერე მოხარშული კვერცხიდან წიწილების გამოჩეკვა ვის გაუგონია? უთხრა მოსამართლემ. თქვე დალოცვილო, თუ არავის გაუგონია, მაშ რატომ მისჯით 500 თუმნის გადახდას? კითხა სოდაგარმა. როგორ? შენ მოხარშული კვერცხები იყიდე ამისგან? გაიკვირვა მოსამართლემ. თვითონ მეთქვას თუ ტყუი ვარ, მიუგო სოდაგარმა. მოსამართლე ახლა დედაკაც შეეკითხა. შენი კვერცხები, რომლებიც ამ კაცს მიჰყიდე, უმი იყო თუ მოხარშული? მოხარშული, აღიარა დედაკაცმა. მაშინ კი მიხვდა მოსამართლე დედაკაცის ვერაგობას და ასეთი განაჩენი გამოიტანა. იყიდო სოდაგარმა ერთი აბაზის მოხარშული კვერცხი, ჩააბაროს დედაკაცს და საჩივარი ამით დასრულდეს. დედაკაცმა ბევრი უარა და ბევრიც იწივ იკივლა. მაგრამ სამართალთან ვეღარ აფეს გახდა და 500 თუმნის მაძებარმა 100 თუმანით დაკარგა. ტყუილად კი არ ამბობს ანდაზა, ბევრის მაძებარი ცოტასაც დაკარგავსო.